გადაცემის სპონსორია საკონდიტრო კომპანია სანდომი. საქანელა სპონსორია ბავშვთა სადღესასწაულო ცენტრი ლაიქი. მოდი ლაიქში, გავერთოთ ერთად. ლამის სახლში შემოიჭრას თუთა ლამის თავზე გადამისვას ხელი რაო ლამის სახლში შემოიჭრას თუთა ლამის თავზე გადამისვას ხელი ვერაფერი გავიგე რა მოხდა ნიკო მასწავლებელმა ეს რაღაც ლექსი მოგცა. სახში 10 ჯერ წავიკითხე და ვერაფერი გავიგე. მეთქი ჰარზე გამოვა, აქ მაინც ვისწავლი მეთქი, მაგრამ აქაც ვერაფერი გავიგე. მანახე რა ლექსია ასეთი. ჰა. ესაა ხო? კი. რა ვერ გაიგე? ეს ხომ ანა კალანდაძის ლექსი თუთა. თუთა თუ მუხა მაინც ვერ გავიგე და რა აზრი აქვს. კაი, არ ინერვიულო. ეხა მე წავიკითხავ და რასაც ვერ გაიგებ, აგიხსნი. კაი, მიდი აბა. ლამის სახლში შემოიჭრას თუთა. გაიგე? ვერა. რა ვერ გაიგე? ჩემ სახლში რატომ უნდა შემოიჭრას თუთა? შენ სახლში კი არ უნდა შემოიჭრას. ეს უბრალოდ ლექსია ასეთი. კაი, გავაგრძელოთ. ლამის სახლში შემოიჭრას თუთა, ლამის თავზე გადამისვას ხელი. სად აქვს თუთას ხელი, სად? ეს უბრალოდ პოეტური გამონათქვამია. ვითომ ტოტი არის თუთის ხელი. გაიგე? თუ ვითომ კაი, მაშინ გავგზავნე. დამიძახებს, თვალს ჩამიკრავს მუდამ. თუთამ თვალი რო ჩამიკრავს, ხო გამისკდება გული. კი, მაგის მე ჩემეშინდებოდა, მაგრამ ეს უბრალოდ ლექსია ასეთი, რას ვიზამთ. კაი, ახლა მოდი ეს სტროფი მთლიანად წავიკითხოთ. ლამის სახლში შემოიჭრას თუთა, ლამის თავზე გადამისვას ხელი. დამიძახებს, თვალს ჩამიკრავს მუდამ, ხე მაღალი, ხე ზურმუხტისფერი. მაღალი ხე ხომ იცი რას ნიშნავს? მაღალი ვიცი, მაგრამ ზურმუხტისფერი რა არის? ზურმუხტისფერი მოვიფიქრე. მოდი ახლა ცოტა ხანი ამ ლექსს თავი დავანებოთ. მე წავალ ნაყინს ვიყიდი, ჩემთვის შოკოლადის და შენთვის ზურმუხტისფერს რომ კარგად გაიგო რა არის. ვერ გავიგე. რა ვერ გაიგე? ნაყინი რა არის? ვაიმე, ხა არ გადამრიო. ნიკო. აუ წავედი რამე. კაი, გეხუმრე. ისე თვალებიანი და ხელებიანი თუთა რა უბედურება.